Bu sezons Tanabari გუნდები არიან მეცილად და ძალიან ბევრი სანახაობრივი შეხვედრა ვიხილეთ და მეშვიდე ადგილზე გასული კავკასიაც რო უკვე ფინალში და ესეც უკვე ამ სეზონის მაღალ დონეზე მიანიშნებს. გუგრეხელიძე სამკულიანი ზუსტია და რაიტი განაახლებს შეხვედრას თევის მიტი. Რაიტი გაუშვა სამკულიანი და ჩააგდო ცხრით. მესამე ადგილი უშუალოდ ბოლოს აიღო 2021 წელს, როცა ბათუმში იყო. Так, Смитის კარგი თამაში, კარგი მოქმედებები და ბრაო სმოლს. გაუსტუტეული ხაკაძე, ლობჯანიძე, ბექაური, დარბაიძე, ბოკოლიშვილი. ეს კიდევ და მაშინ ივა საქართველოს ჩემპიონი გახდა დელტასთან ერთად. ისე როგორც მოიგო დადიანის მემორიალი. აი, სწორედ და ის 2-1 პირველი გამარჯვება იყო გაუსტვის საერთო პლეიოფში. მაშინ 1-1 გახდა და მერე 2-1 დაამარცხა საბოლოო სერიაში. მეგენეშვილის ორი ქულა და უკვე გასულ სეზონში კავკასია, რომელიც წელს ფინალშია და თუ გახდა ჩემპიონი, საქართველოს ახალი ჩემპიონი ეყოლება. აი ქუთაისი თუ გახდა, ქუთაისი გახდება მესამე საქართველოს ჩემპიონი 2016 წელს და 2023 წელს არის. ოზე ბრინჯაო, ახლაც მინიმუმ ვერცხლის მედალი გარანტირებული აქვს. მაგრამ ან პლუს 2 მემორიალი, შაშან დუდუ, წელს ქორქია. იდეალური განვითარება გუნდის. აქ სმიტის ზედიზედ მეხუთე ქულა 38-37 და თუნ შესვენებას იღებს ირაკლი ხოშიტსო. ანგარში სწავლობა შემცირდეს. სმიტი მისგანა ველოდოთ, თუმცა პასი გააკეთა ძალიან ჭკვიანური და ჩართო. ბრავო. შევისვენა ჩვენ ლომაშვილის ორი ქული დასრულდა პირველი ტაიმი 51-42 იმარჯვა გურჯაანმა მეორე ტაიმი ძალიან საინტერესო უნდა ვიხილოთ შევისვენოთ თვით შეტევაში გადმოდის სმიტი ბრინჯაოს მედალი არც მაგარ აა ჩარდ მაინც ჩავარდა და 53-49 ქულა მაქსიმალურ ლიდერობამდე ავიდა კლავ მასმძელი გუნდი სმიტი საპასუხო სამკულიანი ზუსტია, ძალიან საჭირო დროს. უტევენ. ვერა, კი, დაიჭირა ლომაში. სმიტი. ორივე შემთხვევაში ვეღარ შეძლებს ჩაგდება. კარგი, გააზრებული შეტევაც ვეღარ მოასეს. ბრავო სმიტი, ბრავო რაბუჩიანი და ხუთი კულა. გაუთამა 15. სმიტი. ოლი ლომაშვილი სმიტი გაუშვა სამკულიანი და ჩააგდო. ძალიან კარგი, უკვე მიაყარეს სამკულიანები გუნდი. თავარი ხა ტემპი არ დავარდეს და არ ჩამორჩეს გაუ შედეგიან შეტევებში მეტოქეს. აბა ესე ჩააგდო საოცრება. ზედიზედ მესამე სამკულიანი სმიტის. 22 ქულა მას. გენეიშვილი კარგია მოხსნაზე უგრეხელიძე. სმიტი უნდა მოძებნოს. მეტი ამჯერად უნდა ჩააო ბეგენეიშვილი, ბრავო. ბრავო. 92-90. მეორე საჯარიმო გააფუჭა მეგენეიშვილი ხსნის. აბა გვექნება ოვერტაიმი თუ მოგებაზე წავა გაუ. ცოტა დრო შეიძლება დარჩეს, არა? ვაფშე. თოთლაძე მოსაგება. საოცრება. რა ბურთი واردება ბოკოლიშვილი. უდა ისრა! გაერჩა თავარვაძის სამიანი მოიგო ეს საოცარი თამაში მოიგო გაუ. საოცარი თამაში მოიგო. ნიკოლას და ხედავთ ემოციებს, ხედავთ ემოციებს, ემოციებს. თოთლაძე რომელისთვის